Eterși, ახალი 12 studiași, fine vechiașului, îți facem ușa obas camerjoba. Nica Gilaur, mama modului și nebaguian, cam te cusat, iar nidakit hușem de data, va copil ma premier, ma dada, storarum gamuzie, baschit, hobi cartu banki, sac, mestanda ca și rebit conda. Misit mit banki, sca, ca trebuie schema, standa ca și arab, sta gamuzie, bastan, tanam, șomu, bas mama, și scanec dobs. Gilaur, moț mi status, și cine ca sac, mete sa ministru și gușin, ot sac, dai bares, istakit hoze advocat, iscare și gamuz hata. Kitkhobi iko kartubakta dakavshirebit, kartubakis skemas dakavshirebit, romelis me aranairi informatsia ar gamashta, ar vitsi am skemas dakavshirebit arapeli, shesabats utkhari kidevats rom es skema chevdis ustobi iko. Nu mushodi makroekonomikul sakitkhebs da eseti konkretuli skemebtan me aranairi sheheba ar gonda. Tecmis 5 საათს გაგრძელდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ანტიკორუფციულ სააგენტოში ყოფილი პარლამენტის ანდრო ალავი პარლამენტარის ანდრო ალავიძის დაკითხვა. Ის მოწმის სტატუსით ქართულ ბანკის საქმეზე დაიბარეს ალავიძის ინფორმაციით. Გამოძიებას კითხვები ინკანო პროექტთან დაკავშირებით ჰქონდა, რომის მიხედვითაც ქართულ ბანკმა 180 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების ზარალი მიიღო. ალავიძე ამ კანონ პროექტის ერთ-ერთი ინიციატორი გახლდათ. ყოფილი პარლამენტარი გამოძიებასთან თანამშრომლობას გეგმავს. დღეს მოდული შენობაში აღნიშნული კანონ პროექტის კიდევ ერთი თანაავტორი ზვიად კუკავა ადაბარებული. Ის დაკითხვაზე საღამო Aranairi schemebi ar arsebobda es qoleperi dadgmuli spektakli amis shesakheb jurnalistebs energetikisa da finansda qopilma ministrma Aleksandre Khetagurma ganutskhada. Kholo iustitsiisa da ganatrebis qopili ministris Nika Gvaramias tkmit misi dakaveba aqobda imas, visats Rustavi 2 simartis panjris chakrobasors. Misi ganatskhadebit Rustavi 2 nomer pirveli televizia, romelits saobrobs qvela problemaze, aseve opozitsiaze tu pozitsiaze. Gvaramia aqobda rom mastan ertad umis garashe kompaniya gaagzeleps arsebobas da Rustavi 2 tan brzolas azri araqs. Și sulele a pălă periez de tatgumile spectacole. Tatăl este a tatăl badastură, tatăl perzda și s-a bămisat, s-a samartă upe, ce-a nici nu-l iaris, tatăl s-a uitat, da, da, am trecut, pălă n-ai rău, dar n-așa ulubas. Vei rapel să eruc abșirem, care da emisarul, var Rustavioris, generalul directori. Guls pe atât de unde, bit indenat absurdul e, scola perirem, schoax, n-aș mai amas vei rămâne. Epsi Adam Ianui Gavit, tabatim rebule bibrali, ți-ar gândi. Zogi, tamis mi se maze, zogi, tamis arhibaze, zogi, tamis arhibaze. Tachmare baze da. Rodesat advocat ma prokuror da usva kitkva ro raime mtkitsebuleba aktu ara ktamis saghebastan dakavshirebit prokurorma gasapasoxi ara. Acția საქართველოს აზერბაიჯანის გამშვებ პუნქტზე სატრანზიტო ტვირთების გადამზიდი ავტოსატრანსპორტო საშუალებების მძღოლებმა გამართეს. ისინი ორ დღეზე მეტია გაუსაზრის პირობებში იმყოფებიან. მათი თქმით, აზერბაიჯანელი მებაჟეების მხრიდან პრობლემები ხელოვნურად იქმნება. მძღოლები დამატებით გადასახადებზე ჩივიან. ისინი ამბობენ, რომ აზერბაიჯანულ მძღოლებთან შედარებით საბაჟოზე ზედმეტი თანხების გადახდა უწევთ. ამას ის ისემატება, რომ ერთი მანქანის შემოწმებას მეორე მხარე 24 საათზე მეტ ხანს უნდება, რაც მოძრაობას შეფერხებას იწვევს. მძღოლები ავტომანქანების პარკირების მოწესრიგებასაც ითხოვენ. მძღოლებს აღნიშნული პრობლემები წლები აწუხებთ. ისინი ხელისუფლებისგან პრობლემების მოგვარებას ითხოვენ. Არაფრის გულისა ვართ გაჩერებული. ჩვენი საზღვარი მისვლა ფეჭეთზე ხეიმავს აბუძე ბეჭედის დარტყვა გასვლა ერთია. იქ 15 ადამიანი კიდევ ზერც აბუძ ხელს. არაფრის გულისა გაყავთ დრო 15-მა კაცმა. უბრალოდ ფურცლავს და დახურავს. გადის დრო ამაში. სტაიანკა ჩვენი მოგონილი არა. ვიღაცამ დაგვავალა ხო აქ დავდგეთ და იქ. ხო უნდა იყოს ელემენტარული პირობები. ჩვენ ხარეს საქართველოს ხარეს ერთ მანქანას ჭირდება 2-3 წუთი მაქსიმუმ რომ გავიდეს. Da, ეს რიგი დგება, იმიტომ რომ აზერბაიჯანული მხარე ვერ ასწრებს ამ მანქანების გატარებას. თუ რატო და რა მიზეზი აქვს ამისი, ეს ახლა ჩვენთვის კონკრეტულად ცნობილი არ არის. ცხეთის რაიონის სოფელ წეროვანში მცხოვრები ოთხი ოჯახი მათი საცხოვრებელი სახლის წინ მდებარე 4000 კვადრატული მეტრის მიწის ფართის დაკანონებას ითხოვს. ოთხი ოჯახი ერთ სახლში ცხოვრობს, რომელსაც კორპუსის სტატუსი აქვს მინიჭებული. მათი განცხადებით მიწის ნაკვეთების დაკანონების თხოვნით მცხეთა მთიანეთის ყოფილ გუბერნატორს ცეზარ ჩოჩელსაც არაერთხელ მიმართეს, თუმცა მათ პრობლემებზე რეაგირება დღემდე არ მომხდარა. სოსო ვეშაგურის თქმით, კომპანია ნიუ ენერჯიმ 4 ჰექტარზე მეტი მიწის ფართის სოფელ წეროვანში უკანონოდ შეისყიდა, რომლის მფლობელობაშიც მათ მიერ მოთხოვნილი მიწის ნაკვეთები მოხდა. შეგახსენებთ, რომ კომპანია ნიუ ენერჯიმ
მფლობელი ყოფილი პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილია. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ცეზარ ჩოჩელთან და კომპანია ნიუ ეჯენტსთან მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი ეცადა დაკავშირებას, თუმცა უშედეგოდ. ვიტყვი რა ელემენტო ყურდა მოგხსნიო. წყალი ჩვენ არ გვაქვს. რეკავ წყალზე, წყალის ეს ნიუ ენერგიის პრობრავიც რა ხდება აქედან მაგდენი არის. არჩუკი გვაქვს. ყველას მიმართ გამგეობაში ვიყავით, ცხეთაში ვიყავით. და ჩოჩელთანაც ამილი ხენაშვილთანაც ვიყავით, იგი მოადგილეს და ანუ არავი ყველა მოგხსნიო. ჩვენი მოთხოვნა ეს არის. აი ეს ჩვენ სახლების წინ რაცა გვაქვს. დავიკანოთ ეს მიწა ხო შეიძლება? განაგრძობთ გამოშვებას. კომპანია ელნოტე მიზბაზაში არსებულ სკოლებს შორის საფინალო ტურნირი გამართა. ამჯერად სკოლა ჯეჯილმა თამაშის რასად როდის მეორე ლიგის ტურნირს უმასპინძლა. თამაში მონაწილეობას 20-მდე კერძო სკოლის ბავშვი იღებს, თითოეულ გუნდში 6 ბავშვია. რასად როდის თამაში 19-12 კლასის მოსწავლეები იღებენ მონაწილეობას. ტურნირის ორგანიზატორების განცხადებით თამაშის მიზანი ახალგაზრდებისთვის კრეატიული და ინოვაციური აზროვნების ჩამოყალიბებაა. მეორე ლიგის თამაშის სპონსორი წიგნის მაღაზია ვლადერნა, რომელიც გამარჯვებულ გუნდს საჩუქრად წიგნებს გადასცემს. ორი კვირის განმავლობაში ვატარებთ ცეში და ტურნირს კერძო სკოლებში. ამ ტურნირში მონაწილეობას იღებს 20-მდე კერძო სკოლა. გამარჯვებულ ბავშვებს გადაეცემათ გუნდს მთლიანად 6-ვე მოსწავლეს გადაეცემა პლაშტური კომპიუტერი. ჩვენც არის სკოლა იღებს მონაწილეობას ჩვენ ტურნირში. პირველი ტურნირი, რომელმაც სკოლა ჯეჯილმა უმასპინძლა, არის რასად როდის და ტარდება აქან. ორი ლიგა არის გამოყოფილი. ეს ორი ლიგა მიიღებს მონაწილეობას, ისინი დაჯილდოვდებიან, გამარჯვებული გამოდის მხოლოდ ორი და კარგ საკმაოდ კარგ პრიზებს მიიღებენ საჩუქრად. სავაჭრო ცენტრ კარვასლაში ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. გამოფენა საქართველოს დიზაინერთა კავშირის მიერ იყო ორგანიზებული და მასში მონაწილეობა 20 დიზაინერმა მიიღო. გამოფენა დღის ბოლოს კონცერტით დაიხურება. დღევანდელ დღეს საქართველოს დიზაინერთა კავშირის წევრებისათვის სავაჭრო ცენტრმა ქარვასლამ გაუკეთა საჩუქარი. მონაწილეობა ჩვენ წევრებისათვის არის უფასო, ამას გარდა იქნება მუსიკალური გაფორმება, ბენდი დაუკრავს, იქნება საბავშვო წარმოდგენები. გემონდებიან ქალბატონებს თავაზობთ სხვადასხვა მასალისგან შესრულებულ საუკეთესო ექსკლუზიურ ნამუშევრებს. ძირითადად მონაწილეობენ 20 დიზაინერი. ეს იყო ახალი 12-ზე, ჩვენ ერთმანეთს ზუსტად 3 საათზე შევხვდებით. დროებით.